პოეტმა მებაღე მიხეილ ტყებუჩავამ უსინათლოთა 202 მეორე სკოლა-პანსიონის აღსაზრდელებისათვის საქველმოქმედო საღამო გამართა. პოეტმა მოზარდებს საკუთარი ლექსები წაუკითხა. მისმა მეგობარმა კონსერვატორიის სტუდენტებმა კი უსინათლო ბავშვებისათვის სხვადასხვა ნაწარმოები შეასრულეს. პოეტმა კონცერტი საკუთარ დაბადების დღეს დაამთხვია, რადგან ამ დღეს უსინათლოთა სკოლა-პანსიონის აღსაზრდელებთან გატარება მისთვის დიდი საჩუქარია. იქნება ლაღი და ხეებს ფიქრებ ჩემსაც და ჩვენი მხრიდან აი ეს რაც შეგვიძლია რომ ამათ გვერდში დავუდგეთ მუსიკით და პოეზიით. ამ ეს არასდროს არ დაგვეზარება და ვიყავით უკვე მოხუცებულთა სახლში, რამდენიმე მოხუცებულთა სახლში და ეს გაგრძელდება და მოვლით მთელ საქართველოს. ეს არის მეგობრული საღამო კონცერტი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. ვინაიდან კონსერვატორიის სტუდენტებს პოეტ მებაღესთან ერთად გვაქვს საშუალება ამ სკოლის აღსაზრდელებს გავაცნოთ ჩვენი შემოქმედება და მეტი სინათლე შევიტანოთ მათ ყოველდღიურობაში. თოჯინების მუზეუმი ქეთევან მხეიძის პერსონალურ გამოფენას მასპინძლობს. საექსპოზიციო.